მოცმული გვაქვს წვის რეაქცია. აქეთ ხარეს არის ან მეტანი და ჟანგბადი ერთმანეთთან შედიან რეაქციაში და იწება წყვა. ეგზოთერმული რეაქცია არის, გამოიყოფა იმაზე მეტი სითბო ვიდრე სისტემაში თავიდან იყო. აქეთ გვაქვს ნახშირორჟანგი და წყალი. და ნუ სწორედ ამიტომ არის წყვა, ისეთი რეაქცია როგორც არის, უფრო მეტი სითბო რომ გამოიყოფა, მაგითომ არის მეორე ავტომატურად გრძელდება თავისით, მაგრამ ახლა მაგაზე არ ვილაპარაკებთ. ახლა გვაინტერესებს ჟანგვა აღდგენითი რეაქციები და ყველზოთ გვაინტერესებს ტიწეული მათგან ანუ ტიწეული ელემენტი ამათგან ტიწეული აა მოდი ატომს უფრო ვიტყვი და ჟანგული არის თუ აღდგენილი და ამიტომ მოდი მივიხედოთ მაგას. შეიძლება თქვენ თვითონაც წადოთ გამოიკვლიოთ რომელი რას წარმოადგენს რეაქციამდე და რეაქციის შემდეგ მოდი რა შეუდგებიoverline მაგის გაკეთებას. სანკამ გამოიყენოთ აი ესეთი პერიოდული სისტემა რომელიც ელექტროუარყოფითობის მიხედვით არის ამ შემთხვევაში შეფერილი და რიცხويبს მაგის მიხედვით უწერია და დავიწყოთ მეთანითს ესე იგი მეტანი რომელიც შეგვიძლია რომლის რომლის სტრუქტურული სტრუქტურული ფორმულა შეგვიძლია ესე გავაკეთოთ ნახშირბადი არის დაკავშირებული 4 წყალბადთან თუ დაუკვირდებით ნახშირბადს და წყალბადს აი ამ პერიოდულ სისტემაზე აი, ხარ ის ჩვენი ნახშირბადი და აი ახლა წალბადი. შანსი რომ ნახშირბადი არის უფრო ელექტროუარყოფითი, ამიტომ წართმევს ელექტრონებს წალბადებს. ღადი, ახლა სიმდურეში ეს არის კოვალენტური ბმა, მაგრამ როცა ჟანგო აღდგენაზე საუბრობთ, როცა გვაინტერესებს საიტ მიდის მუხტი, მაშინ წარმოვიდგენთ რომ თითქოს იონურ ბმათაც აქვს საქმე, ასე უფრო ამარტივებს წარმოქმნას ეს დაშვება და ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ на хширбати титуеული электронискан айიღებს უბრალოდ титуეული წყალბადისგან აიღებს ელექტრონს და ესე იგი گوئყოლება گوئყოლება 4-ი მინუსი აი აქ ანუ ექნება ჭარბი უარყოფითი მუხტი არ დაგავიწყდეთ რომ ჯერ წერთ რიცხვდა მეერ წერთ ნიშანს შეიძლება ეგრე იმითომ შემოიიღეს რომ ხარის ხში არ არეოთ მაგრამ მაგდენი არ ვიცი და ხადა შეგვიძლია დაუწეროთ აი აქ წყალბადს პირდაპირ პლუსი პლუს 1-ით შეგვიძლია დაუწეროთ, მაგრამ როცა პლუს 1 არის პლუსიც პლუსის დაწერასაც კმარობენ ხოლმე. თან არა აქვს 4 ცალი, რადგან გვაქვს, ну პირდაპირ შეგვიძლია ვაჩვენოთ ასე რომ თითოს აქვს თითო პლუსი, ხო? კარგი, შემდეგ გადავიდეთ მოდი ახლა ჟანგბადზე. ну ჟანგბადი ყველა ჟანგბადის ატომი თუ איזოტოპებს არ განვიხილოთ, აკდავუშოთ რომ ერთნაირი איזოტოპები თან გვაქვს საქმე. თან აბარია ასე რომ ვერ ვიტყვი რომ 1 მე-2-ს წართმევს რამეს. შესაბამისად შეგვიძლია თამამად დაუწეროთ აკ რომ ეს იქნება ნეიტრალური, ხო? ჟანგბადია დაკავშირებული ჟანგბადთან, უბრალოდ. და ახლა მოდი გადავიდეთ პროდუქტზე. აქეთ გვაქვს CO2, ზეგი, O2, ნახშირბადი, რომელიც დაკავშირებული არის O ჟანგბადის ატომთან, ხო? და თუ დაუკვირდებით, თუ დაუკვირდებით, აი, ჟანგბადი არის ერთ-ერთი ყველაზე ელექტროუარყოფითი ელემენტი, ასე რომ ხოდია ჟანგბადი მიითვისებს ნახშირბადის ელექტრონებს. და შეგვიძლია დავწეროთ რომ აქ გვექნება 2 მინუსიც და სულ 4 ელექტრონი წავიდეს ესე იგი და გამოდის რომ დაიჟანგა ამ შემთხვევაში აა რაკი ამას ნახშირბადი და აღდგა ჟანგბადი ესე იგი 4 პლუსი იქნება აქეთ და ბოლოს წყალი წყალი არის ჩვენ შეიძლება ყველაფერი ნაცნობი ნაცნობი სტრუქტურული ფორმულის მონეც жангвади такავშირებული 2 ცალц ალбатთან და რადგან ხაზი გაუსვით რომ ჟანგვადი ყველაზე ელექტროუარყოფითი არის ერთ-ერთი, გვექნება აქ პლუსი და აქეთ გვექნება ორი მინუსი. ახლა მოდი და უკვირდეთ ცალკეულ ელემენტს და გავაკეთოთ, ასე ვთქვა, ნახევრად რეაქციები დაუწეროთ. ანუ ნახოთ რით დაიწყო ელემენტმა და როგორ დაასრულა, ხო? იმიტომ რომ გვინდა რეალურად ასე ცალკე ჩანაწერი გავაკეთოთ იმის, თუ ვინ Taijunga win arta, ho? ასე რომ მოდი დავწეროთ, ესე იგი, ავიღოთ პირველი რიქში ნახშირბადი. ვიცით რომ დასაწყისში იყო, ესე იგი, ართგენილი, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ 4-ი მინუსი, ანუ ჭარბი વાળყოფით მომთი ხონდა და რეაქციის ბოლოს მივიღეთ, მივიღეთ ნახშირბადი, რომელსაც აქვს 4 პლუსი, ხო? ანუ არის დაჟანგული. ეს არ არის მხოლოდ ახლა უბრალოდ ასე ასე ვერ დავწერ რეაქციას, ხო? ორივე მხარეს მინდა რომ თანაბარი იყოს ყველაფერი. და როგორ შეიძლება რომ ნახშირბადი რომელსაც ქონდა 4 ელექტრონი, ახლა იყოს ნახშირბადი რომელსაც აკლია 4 ელექტრონი? როგორ? და თუ დაუმატებთ მეორე მხარეს 8 ელექტრონს, აი ესე, 8 ელექტრონს. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაკარგა, ну, პრინციპი ჟი აკეტრონ გამოგგეკლო იგი ვიქნებოდა, დაკარგა 8 ელექტრონი პრაქტიკულად. ნახშირბადი და ეს არის შინარსი ამის ანუ შეგვიძლია დავწეროთ რომ ნახშირბადი დაიჯანგა შანგბადის მიერ მიერ შეტყობინეს იდეაც ეგ არის ჟანგბადის ერთერთი ყველაზე უარყოფითი ელექტროუარყოფითი რადგან არის ყველაფერს ჟანგავს და ბადი შემდულერაში მ ბადი იყო თავის დროზე და ჟანგ მ ბადი ანუ ჟანგს ბადებს ეს ელემენტი წყალ მ ბადი იყო და წყალ ბაც ანუ წყალს ბადებს წყალბადი და ამავე შემდეგ არ ვიცით აქ უკვე ხართ თუ არა მაგას მაგრამ სახელებს თავისი ლოგიკა აქვს შემდეგ რომ ავიღოთ წყალბადი ფალ მბადი თავის როზე. ეს იგი აქვს H4 რომელიც თავიდან იყო ასე პლუსი და რეაქციის შემდეგ, რეაქციის შემდეგ გახდა 2 H 2 და ისევ პლუსი, ხა? ესე იგი, არაფერი არ შეცვლილა პრაქტიკულად. არც ერთი მეორფოლობით, არც მეორე მეორფოლობით დარჩა როგორც იყო. ნუ უბრალოდ ჩანაწერი ასე მეტომ გავაკეთე, რომ ბარამაკეც ეგრე გვიწერეა. და შეგვიძლია გადავიდეთ ბოლოს ჟანგ ბადზე. ესე იგი, 2 O 2. თავიდან იყო ნეიტრალური. რეაქციის შემდეგ, რეაქციის შემდეგ მიიღეთ 4 O -2 და O -2, ხო? ორი -2. ესე იგი, ეს როგორ შეიძლება რომ მოხდეს? აქ გვაქვს 4 ცალი ჟანგბადი და ნეიტრალურია 4-ვე და აქეთ გვაქვს 4 ჟანგბადი და ყოლას აქვს ორი ჭარბი ელექტრონი. ესე იგი, შეგვიძლია ესეც გავაკეთოთ იგივენაერად, პრინციპი აი ესე გავაკეთებ, მოდი. ამას გადავწევ ცოტა გვერდზე. აი, ასე. და ეს შეგვიძლია მივიღოთ თუ მიემატება કે დაემატება 8 ელექტრონი საწვის ჟანგბადს, ხო? და ამ შემთხვევაში შეგვიძლია დავწეროთ, შეგვიძლია დავწეროთ, რომ ჟანგბადი აღდგა, ჟანგბადი აღდგა ნახშირბადის მეერე. და ლოგიკაც ეგ არის, ხო? ნუ ვიღეს თუ დაჟანგა, აუცილებლად ვიღצא აღდგა. ანუ ჟანგბადმა დაჟანგა ნახშირბადი და ნახშირბადმა აღადგინა ჟანგბადი. ამიტომ ამასქვია ჟანგვა აღდგენით რეაქციები, აღდგენითი. як ціа ставцамოდი და კარგი იქნება ინგლისურადაც სწვითოთ იმიტომ რომ ნუ მაინც და მაინც ესე პირ და პირ არის თარგმნა და ხშირა და აღვესმის ეს სიტყვა ჟანგო არის অক্সიდეიશન და აღდგენა არის რედუქშენ რატომაც აკეთებირითა ჩვენთან აღდგენა აქ რედუს რედუქშენ ხა და შემოკლებით ამას უწოდებენ და ხშირა და შეგხვდებით ხოლმე რედოქს რედოქს რეაქშენს ანუ रीड აქედან და অক্স აქედან ცრიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი <muchos> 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 რომ შევკრიბო აქეთივით რაც დავწერე, პრაქტიკულად მივიღებ ძემოთ რაც გქონდა რეაქციაში სწორედ მაგას. უბრალოდ ორივე მხარეს თან დამატებული ექნება 8 ელექტრონი. აქეთს და 8 ელექტრონი აქეთო. უბრალოდ რეაქციაში ამათ დაწერას დიდი აზრი არ აქვს, ასე რომ მომენტი გადაყრა შეგვიძლია, სადაც მაინც ორივე მხარეს თანაბარი არის და განმეორებადი ასე ვთქვათ ტრივიალური იდეა იქნება.